აზგაშვილის საქმესთან დაკავშირებით უშუალოდ თუ გულისხმობთ აფეთქების საქმეს, ამ შემთხვევაში შეიძლება ჯერ ადრია საგამოძიებო ორგანოებისგან, იმიტომ რომ გამოძიების პროცესი დაწყებულია რამდენიმე დღის და გარკვეული ტაქტიკური მოსაზრების გნებავ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარეს კი შესაძლებელია ჯერ დახურულ სივრცეში უნდა მიმდინარეობდეს გამოძიება. რაც შეეხება წინა საქმეს, ამ საქმესთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღება და ნებისმიერი ფორმით ინფორმაციის მიღებას მოსვლით, მისვლით, წერილობით, ზეპირად, ტელეფონით და ასე შემდეგ, მე არ გამოვრიცხავ და არც პრობლემას ხედავ ამაში.